11 თებერვალი 112-ის დღეა. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით ყველა ოპერატორი მადლობის სიგელი დაჯილდოვდა. ასევე რუსთავის ცენტრის უფროს გადაეცა სამინისტროს მედალიონი განსაკუთრებული დამსახურებისთვის. აღსანიშნავია, რომ პანდემიის პერიოდში ოპერატორებმა 7 მილიონამდე ზარს უპასუხეს. ზარების ეფექტური მართვისთვის კი ოპერატორების რაოდენობა 115%-ით გაიზარდა. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი გიორგი არსოშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ბუნებრივია დავიწყებთ იმ გამოწვევებზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მივესალმები ტელემაყურებელს. დავიწყებთ იმ გამოწვევებზე საუბრით, რომელიც სწორედ პანდემიის პერიოდში გაჩნდა. რომ გითხრათ კიდევ უფრო დეტალურად, რა სამუშაო გასწია 112-მა სწორედ აი ამ პერიოდში. მე უპირველეს ყოვლისა დღევანდელ დღეს თითოეულ ოპერატორს მინდა მიულოცო პროფესიული დღე და როგორც მოგეხსენებათ დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით ყველა ოპერატორს გადაეცა მადლობის სიგელი, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოახსენო ბატონ მინისტრს. ეს რა თქმა უნდა დამატებითი სტიმულია, რომ ოპერატორებმა უფრო ეფექტურად იმუშაონ და უფრო უკეთესი შედეგები ქონდეს. რა შეეხება გასულ წელს და შედეგებს პანდემიის პერიოდში, უნდა აღინიშნოს, რომ გასული წელი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და გასულმა წელმა რეალურად შეცვალა 112-ის დღის წესრიგი, იქიდან გამომდინარე, რომ საგრძნობლად მომატებული იყო მომართვიანობა. როგორც აღნიშნეთ, დაახლოებით 7 მილიონი ზარის მართვა მოგვიწია და უნდა აღინიშნოს, რომ უმეტესობა ამ ზარებიდან, რა თქმა უნდა, ეს იყო სამედიცინო ხასიათის ზარები. ასევე უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ პანდემიის პერიოდში 112-მა ახალი დატვირთვა შეიძინა და ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც ჰქონდა მკვეთრად გამოხატული სიმპტომები კოვიდთან დაკავშირებით ან ჰქონდა დადასტურებული კოვიდი, მას დღემდე შეუძლია მომართოს 112-ს და 112-ის მეშვეობით ხდება ოჯახის ექიმებთან გადამისამართება და შესაბამისი სამედიცინო დახმარების გაწევა. გარდა ამისა, სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ აი მიუხედავად ამ გადატვირთული ფონისა, სამწუხაროდ გასულ წელს 35% მომართვიანობის იყო არამიზნობრივი. ეხა ამაზე მინდა რომ ვკითხოთ, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სწორედ პანდემიის პირობებში პერიოდში ამ არამიზნობრივ ზარებზე. ახლა რა ვითარებაა, თუ შემცირდა, თუ არის კიდევ ასე მოჭარბებული რაოდენობით ასეთი არამიზნობრივი ზარები? იცით, ზოგადად ზარების რაოდენობაზე თუ ვისაუბრებთ პანდემიის პერიოდთან დაკავშირებით, მინდა აღვნიშნო, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუმჯობესების პარალელურად, რა თქმა უნდა, ზოგადად ზარები მოკლებული არის 112-ში. ჩვენ თუ კი პანდემიის პერიოდში მართავდით დღეში 24000 და მეტ ზარს, დღეს მდგომარეობით ზარების რაოდენობა ჩამოსული არის 11000-ზე, მაგრამ მიუხედავად ამ სა მინდა გითხრათ, რომ კვლავ არის საკმაოდ მრავლად არამიზნობრივი ზარები და მე მინდა თითოეულ მოქალაქეს ვთხოვო, რომ გადაუდებელი დახმარების ხელი ხაზი 112 გამოვიყენოთ მხოლოდ მაშინ, როდესაც გვესაჭიროება რეალური დახმარება საპოლიციო ძალების, სახანძრო სამაშველო ძალების და რა თქმა უნდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის. ბატონო გიორგი, თქვენს უკანაც ვხედავთ ფონად ვიდეო მონიტორებს, სადაც 24 საათიან რეჟიმში ხდება მონიტორინგი. საგზაო უსაფრთხოება, ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი მიმართულება 112-ის. ამ ხრივაც რომ გითხრათ, ხომ არ არის სიახლეები და რა ვითარება არის, რა სამუშაო იქნა გაწეული გასული წლის განმავლობაში? კი, გეთანხმებით. ნამდვილად, სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება და ამაყად შემიძლია აღვნიშნო, რომ მიუხედავად პანდემიური სიტუაციისა, მიუხედავად არსებული შეზღუდვებისა, ჩვენ შევძელით საქართველოს მასშტაბით გასულ წელს დამატებით 350 ჭკვიანი ვიდეოკამერის დამონტაჟება, რაც კიდევ უფრო გააუმჯობესებს საგზაო უსაფრთხოებას და უფრო ეფექტურს გახდის საგზაო უსაფრთხოების ადმინისტრირებას. დღეს მდგომარეობით უკვე ჯამურ 5000 ვიდეოკამერა ფუნქციონირებს საქართველოს მასშტაბით, რაც მნიშვნელოვნად ხელს უწყობს როგორც საზოგადოებრივი უსაფრთხოების გამტკიცებას, ასევე რა თქმა უნდა საგზაო უსაფრთხოების გამტკიცებას. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ ჩვენ მომავალშიც აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას, რათა დავნერგოთ ინოვაციური პროექტები, რაც ხელს შეუწყობს დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. დიახ, სწორედ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, აი პანდემიის პერიოდმაც აჩვენა, რომ ძალიან
სწრაფად შესაძლებელი გახდა 112-ის, ასე ვთქვათ, გადამზადება, ახალი მიმართულების მიცემა. ანუ სამომავლოდ ხომ არ იგეგმება, რომ კიდევ რაიმე ახალი ფუნქცია დაემატოს 112-ს და გადამზადდეს თუნდაც იგივე, ესე იგი, ოპერატორები გადამზადდნენ რაიმე ახალი მიმართულებით? მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ოპერატორი, ვინც დასაქმებული არის 112-ში, რა თქმა უნდა გადის საბაზისო სასწავლო პროგრამას, ასევე გადის სპეციალიზირებულ სასწავლო პროგრამას. ჩვენ ყოველწლიურად და მათ შორის პანდემიის პერიოდში განვახორციელეთ სტრესის მართვის ტრეინინგი. რა თქმა უნდა, ჩვენი თანამშრომლები სტრესულ გარემოში მუშაობენ ყოველდღიურად და მომავალშიც გეგმავთ, რომ სტრესის მართვის და ეფექტური კომუნიკაციის ტრეინინგი კვლავ ჩავატაროთ. რაც შეეხება პროექტებს და პროგრამებს სამომავლო პერიოდისათვის, ამ ხრივ ჩვენ, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ვსწავლობთ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას და სწორედ პოლიციის საჭიროებებზე მორგებულ ახალ პროექტებს შემოგთავაზებთ მომავალ პერიოდში. დიდი მადლობა, წარმატებას ვუსურვებ მე 112-ს, თითოეულ ოპერატორს. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ, რომ გიორგი არსოშვილი 112-ის ხელმძღვანელი პასუხობდა მაესტროს კითხვებს.